საყოველთაო სეკრეტ სანტა როდესაც ჩვენ ისე ვეძახით, პირველად გამოვიდა 2016 წლის ბოლოს. შექმნათ იდეით, რომ ჩვეულებრივი ადამიანები ნებისმიერი ასაკის თუ ნებისმიერ ადგილას მაცხოვრები თუ ერთმანეთს სურულისამებრ გაღონ უცნობ, ერთმანეთის უცნობი ადამიანები საპატარა საჩუქრებს მაინც გაუგზავნიან, ეს პატარა საჩუქრები რაც დიდ სიხარულში შეიძლება გადაიზარდოთ ახალგაზრდის იმ დროს, როცა ჩვენ აი ამ სასწავლებლის გვჯერა. და რატომაც არა რომ ჩვენს ქვეყანას გავდეს 10-ით და 100-ით ასაც სანტა, როდესაც ყველა სხვა ქვეყანაში ერთი სახალხო სუპერ გმირი არის ხოლმე. წინადლების მთავარი თემა ყოველთვის იყო, რომ გულით გაცემულ პატარა საჩუქრებს დიდი ძალა აქვს და წელს კიდევ ერთი პატარა ქვერა კურსი შევძენთ ამ ყველაფერს. დღევანდელი მესიჯი არის, რომ საქართველოში ყველა შეუძლია იყოს სანტა. და მართლა ძალიან კარგი გრძნობა, თავი იგრძნო, იყო ახალი თავი პერსონაჟი. რეალურად თუნდაც მეერთი ადესატისთვის, ვისაც ჩვენ საჩუქარი უნდა გაგზავნოთ და შესაძლოა ვიდეო რგოლიც მორგებული არის აი ამ იმაზე, რა პრინციპზე, ვისაც ჩვეულებრივი ადამიანები სანტა კლაუსის როლში გვევლინებიან. ისე რომ ვამუშავებდით ყველა მეთოდ, ასევე ჩამოგვიყალიბდა ეგ აზრი, რომ ამ ბავშვებს, რომლებმაც ნიჭიაში ბოჰემიის რაფსოდია იმღერეს და 120 მილიონი ნახვა აქ ბოჰემიის რაფსოდიას, ემღერა ეს ქართული სიმღერა, რომელიც დარწმუნებული ვიყავით, რომ ძალიან კაი განწყობას შექმნიდა და ძალიან კაი ფონტელი კლიპის გამავლობაში და ესეც მოხდა, ძალიან გააძლიერა კლიპი და ძალიან დაგვეხმარა და ძალიან მაგარი ბავშვები არიან. კლიპში რაც არის, ბავშვების სცენის გარდა ყველაფერი გავაკეთეთ პავილიონში და თავინებავ უნდა შევქმნით ეგ სამყარო რა და მოვიფიქეთ ეგეთი რაღაცა, რომ მაგალითად ის სცენა თუ გახსოვთ, სადაც სანტა დიდი არის და ელფები პატარები არიან, ეგ მეთოდი ოპტიკური ილუზია რა, ნახევარ ოთახს პირობითად აშენებ პატარას, ყველაფერს აპატარებ აბსოლუტურად, ჭერის ბალკებიან, ფანჯრიან, ყველაფრიანა იატაკიანა და მოგაქვს კამერასთან ახლოს და მეორე ნაწილს დგავ შორს კამერისგან. ამ აქ შემთხვევაში ღებულობ იმას, რომ ახლოს თუ ჩასვავით სახიობი თუ ვიდგება იმ სივრცეში, რომელიც ახლოს არის, გამოჩნდება დიდი და რომელიც უკან არის პატარა, მაგრამ მთელი ხრკი მდგომარეობს იმაში, რომ ეს ოთახი უნდა იკვრებოდეს და ვერ უნდა ხვდებოდეს სად არის ეს გაჭრილი ხაზი. პირველივე წელს, როცა ჩაეშვა ეს პროექტი, სუსტორად მახსოვს 60000 სანტამდე დარეგისტრირდა და წელს უკვე მოლოდინი იყო თითქოს, რომ ხომარ დაიკლებდა რეგისტრირებულთა რაოდენობა, მაგრამ სულ რამოდენიმე დღეში 120000 გადააჭარბა და აღმოჩნდა, ეგ ცოტა იმას მიგვანიშნებს, რომ რაღაცა თამაში აღარ არის რა, რაღაცა ქვეყნის ტრადიციასავით არის, რომ წლის ბოლოს რეგისტრირდები რა, ვიღაც აბსოლუტ უცნობ ადამიანს ცოტა გაუხალისო წლის ბოლო და შენს იმედით იყო, რომ არ შეხვდება გრინჩი და შეხვდება კარგი სანტა, რომელიც გამოგიგზავნის რაღაც პატარა საჩუქარს, რომელიც ძალიან გაგიხარდება.